ქვეყანაში ეკონომიკის ვარდნის ახალ მონაცემებს აქ სტატია ქვეყნებს. უცხების ანგარიშის თანახმად ყველაზე დიდი თითქმის 54%-იანი კლება სასტუმროებისა და რესტორნების სექტორს ჰქონდა. ეკონომისტები ამ მაჩვენებლებს მთავრობის მიერ დაწესებულ ლოკდაუნებს უკავშირებენ. ნათია ცაავა მუშაობდა თემაზე. ნათია, გისმენთ. Საქსტატი ეკონომიკური ვარდნის ახალ ანგარიშს აქვეყნებს. 2020 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტი 6.8%-ით შემცირდა. ვარდნის მიზეზი ქვეყანაში მომსახურეობის სფეროს თვეების განმავლობაში დახურვა გახდა. ოქტომბერ-დეკემბერში არსებულმა კლებამ მთლიანად 2020 წლის შედეგებზე იმოქმედა, რის გამოც მთლიანი შიდა პროდუქტი პროგნოზირებულზე მეტად შემცირდა. 2020 წელს კვარტლების მიხედვით საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის კლების ტენდენცია ასე გამოიყურება. 2020 წლის პირველი კვარტალი 2.3%, 2020 წლის მეორე კვარტალი -13.2%, 2020 წლის მესამე კვარტალი -5.6%, 2020 წლის მეოთხე კვარტალი -6.8%. ცალკეულ სექტორებში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კლება შემდეგ საქმიანობებში შეინიშნება. Სასტუმროები და რესტორნები 53.8%, ხელოვნება, გართობა და დასვენება 27.9%, ტრანსპორტი და დასაწყობება 26.7%, სამთო-მოპოვებითი მრეწველობა 19.5%. ანგარიშის მიხედვით ყველაზე დიდი 53.8%-იანი კლება სასტუმროებსა და რესტორნების სექტორს ჰქონდა. რესტორატორთა ასოციაციის თავმჯდომარე პანდემიის პერიოდში დაწესებული შეზღუდვების გამო მიღებულ კოლოსალურ ზარალზე საუბრობს და ამბობს, რომ უმუშევართა რიგები ყოველდღიურად იზრდება. მიუხედავად იმისა, რომ ნელ-ნელა ბიზნესის ამ სფერო მუშაობა განაახლა, შოთა ბურჯანაძის თქმით, სექტორი წლების წინ არსებულ ნიშნულს მინიმუმ 2 წელი ვერ დაუბრუნდება. ნელ-ნელა ეს სფერო დაიწყო ფუნქციონირება, მაგრამ რეალურად შაბათკვირის არ ფუნქციონირების გამო, იმის გამო, რომ 9 საათამდე არის დღესდღეობით კომენდანტის საათი, რეალურად სფერო თითქმის არ მუშაობს. ამიტომაც არის ეს ცვლილებები აუცილებლად 1 აპრილიდან მინიმუმ დასაწყისი საჭირო, რომ ცვლილებები დაიწყო, შესაძლებლობა მიეცეს ხალხს დასაქმების ისე მუშაობის, რათა დაახლოებით 2 წელიწადში, წელიწად ახალში ჩვენ შევძლოთ იმ ნიშნულამდე მისვლა, სადაც კოვიდამდე ვიყავით. ყველაზე დიდი შეცდომა, რომელიც მთავრობამ პანდემიის დროს მიიღო, ეგრეთ წოდებული ლოკდაუნები იყო. ეკონომისტების განმარტებით, მთავრობამ იმ ოქროს შუალედის მოძებნა ვერ შეძლო, რომელიც არც ბიზნესის სფეროს და არც ჯანდაცვას არ დააზარალებდა. პაატა შეშელიძე ეკონომიკური ვარდნის პარალელურად ფასების ყოველდღიურ ზრდაზეც საუბრობს. ექსპერტი კატასტროფული შედეგების თავიდან ასაცილებლად გამოსავალს მონეტარული პოლიტიკის ცვლილებაში ხედავს. ღრმა ვარდნა გამოიწვია მთავრობის გადაწყვეტილებამ, რომ ვირუს შეძლებოდა პანდემიის გამოცხადებით და ტოტალური შეზღუდვებით და არაშეგუებისა და ადაპტაციის მექანიზმით. რამაც გამოიწვია ბევრი საქმიანობის პარალიზება და შედეგი გვაქვს სამბალალო. ფულის მიწოდება არ უნდა იყოს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებისაგანი. თავობა არ უნდა იღებს ვალებს, რომლის გასტურება მისი პირადი პასუხისმგებლობა არ არის. საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში კარგად ჩანს, რომ კლება თითქმის ყველა სექტორს შეეხო. აი, ესეთის მკვლევარი მომსახურეობის სფეროსა და ვაჭრობის სექტორში მოთხოვნის შემცირებას ტურისტების ნაკადის კლებას უკავშირებს. დავით გეშელავა მთავრობის მიერ შემუშავებული პოლიტიკის გათვალისწინებით დამაიმედებელ პროგნოზებსაც კი ვერ იძლევა. ეს ყველაფერი უკავშირდება პირველ რიგში პანდემიას, პანდემიის პირველად ეფექტებს, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში ჰქონდა შეზღუდვები, რომელიც ძირითადად სწორედ სერვის მომსახურების სექტორის კომპანიებს ეხებოდათ, რამაც გარკვეულწილად განაპირობა ესოდენ დიდი შემცირება ამ სექტორში ეკონომიკური ზრდის. გარდა ამისა, მომსახურების სექტორს შეეხო ტურიზმის დაკადების შემცირება და ტურიზმის დანახარჯების შემცირება, რომელიც დიდწილად ასევე პანდემიასთან არის დაკავშირებული. რა ბედიელის ქვეყნის ეკონომიკას და როდი შეიძლება საქართველოს სტაბილური გარემო შეიქმნას, უმრავლესობაში პასუხი არ აქვს. ეკონომიკური გუნდის წევრი ქვეყანაში პანდემიამდე არსებულ პერიოდს იხსენებს და ამბობს, რომ ერთადერთი მიზეზი ქვეყნის ეკონომიკის ამ ნიშნულამდე მიყვანის კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვებით მიღებული ზარალია. ირაკლი მეზურნიშვილი თანაგუნდელების მსგავსად თავისამართლებლად ეკონომიკურ კოლაფს პანდემიას უკავშირებს. ეს არის
უდიდესი ასე ვთქვათ რეცესია რაც დღეს ხდება მსოფლიოში ჩვენი ქვეყანა ასე ვთქვათ გლობალიზაციის ნაწილია და ჩვენ ვერავირდებით ამ პანდემიას თავიდან ამ კრიზისა თავიდან დღეს ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევუწყოთ ხელი ყველაფერი გავაკეთოთ რადგან ჩვენი ქვეყანაში წარმოება კიდევ უფრო ინტენსიურად დაიწყოს შევამციროთ ის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი რომელიც ძალიან კარგ პოზიციებზე ქონდა მაგრამ პანდემიის გამო ამ ყველაფერმა გაუარესება განიცადა და ჩვენ უნდა დავბრუნდეთ იმ მაჩვენებლებზე სხვა კვლევებისგან განსხვავებით ამჯერად კლების ტენდენცია ეკონომიკის თითქმის ყველა სფეროშია სპეციალისტები სამომავლო დამაიმედებელ პროგნოზებსაც ვერ აკეთებენ მთავრობის მიერ არასწორი რეფორმების შედეგად ქვეყანაში ყოველდღიურად ფასები ყველა სექტორში მატულობს იმატებს უმუშევართა რაოდენობაც ლარი კი გაუფასურებას განაგრძობს